მატეს სახარების განმარტება თავი 27-ე. დავითაცა განთენა ზრახვა ყვის ყოველთა მუდამ თავართ და მოგუცებოთა ერისათა იესო ისთვის რაითა მოკლან იგი და შეკრეს იგი და მიიყვანეს და მისცეს იგი პონტოელს პილატეს მთავარსა. დაუკვიდი ეშმაკმა როგორ დაიმორჩილა ყელ და მკვლელობისკენ ისეთ დღეებში უბიძგა, როცა სხვათა წოდებისთვის მრავალი მსხორფ შეწირვა და წმინდა და უმანკო თავის დაცვა მართებდათ. И синеки, Иесус кравен да мртвел Пилатестан михват. Пилатец цармошобит Понтодана, маграм рогорц ромис квешерундоми, Иодияше мртвел ад гаагзавнес. Уфалики Пилатес михварэс, рогорц шфоцис тави да мепис цинаагвед борот гамзрахвели адамяни. машин витацаი хилайо да ромэл мацამის цаიги რამ თუ დაისაჯა შეინანა და მიაქცია 30 იგი ვერცხლი მძdelt მтоварთა მათ მიმართ და მოხუცებულთა და თქვა ვწოდე რამ თუ მიგეც მიგსისხლი მართალი ხოლო მათクエスмас ჩვენ და рай შენი хиલે და დააბნია ვერცხლი იგი તાძრის amas შინა და განეშრადა царვიდა და შიშთვილ იბა იუდა განსგუან მოდის თუმცა კი აღიარებს თავის დანაშაულს მაგრამ არა სასიკეთოდ დანაშაულის აღიარება რა თქმა უნდა კეთილი საქმეა მაგრამ თავის ჩამოხსობა ეშმაკისგანა შეუუწნარებელ სოთა ditleba მან კი ეშმაკის შთაგონებით მოსალოდნელი შეურაცხყოფა ვერ დაითმინა და თავს თვითონვე მოუს Strafa სიцоცხლე მაშინ როცა თავი ეშმაკებისთვის კი არunda მიეყიდა, არამედ ტირილი და მისmier gacsemulistvis patiebis tkma marthebda. სოთა შორი ზოგიერთები ამბობენ რომ თითქოს იუდას როგორც ვერცხლის მოყარი ადამიანს ეкона რომ ქრისტეს გაყიდિત ფულსაც შეიძენდა და ქრისტეც არ მოკვდა და იუდეველებისგან თავს დააღწევდა. ახლა კი როცა იხილა რომ ის გაასამართლეს და სიკვდილის მიუსაჯეს, რადგან心ამდილეში ისი არ მოختار როგორც ვარაუდობდა, ამიტომ თავი ჩამოიხრჩო. ვიнайდან თითქოს განзраხული კონდარომ ესს ჯაჯახეჭი დაასწრებს და იქ შეეძレვოდა მას და ცხონებას მიიღებდა ეს ყოლაფერი კი მაინც მწრი შეგონებით იყო გარდა ამისა დაეუწყოდე რომ მიუხვედავად იმისა რომ იუდა მყელზე ყulpი ჩამოიცვა რომელიც ხა ზე შე ჩამოეკიდა ისцоცხალი გადარჩა რადგან მერც სურდა მისი გადარჩენა ან სინანულისთვის ან როგორც სამარცხინო იგავად. კიდევ ამბობენ რომ მას ყალმანკი დაემართა და მისის ხეული ისე გასივდა რომ იქ სადაც ეტლი თავისუფლად გადადიოდა ვერ გაეტია. შედეგად ძირს დაეცა, გასკდა და განიბნინეს ყოველ ნაწლევნი მისნი. მოსიკულთა საქმებიდან თავი პირველი 18 როგორც ამას ლუკა საქმეებში ამბობს. ხოლოngModelt mtavarta miighes verchli igi da tkues arajerars ese dadebat sizmides arametus sasqideli siskhlisaiars da zrakhuaq ques da moiqides mit agaraki igi meketsisai saplavat utskhota amistvis ezo da agaraksamas agarakis siskhlisai vidre akha dgemde mashinaghesrulat kmuligi ieremiia tsiaszarmetqelisai romansai itqis da movige 20 igi verchli sasqideli გასყიდულისა მის რომელი მოიყიდეს ძეთგან ისრაელის საათა და მის წესიგი აგარაკისათვის მეკეცისა ვითარცა მიბძანა მე უფალმან საკლესიოსაო ძეჭი ღვთისთვის მისაცვნელს შესაწირავს დებდნენ და უკვიდი როგორ აქცია ღმერთმა არარაობად მათი საქმე ისე რომ ხოლოდ მათი სიცხלית გაომაზღრობა წარმოჩინდება დღემდე ამボス מחარებელი ამ მიწას აგარაკის სისხლისა ეწოდება, რათა ყველა სახსოვდეს, რომ მათ უფალი მოკლეს. ცნობად მიიღეთ ისაც, რომ სტომართ მოყਾਰੇობითი უდეველებიც კი გამოირჩეოდნენ და უცხოელთა დასამარხავად მიწაც კი შეიძლება. ჩვენ კი უნდა გვრცხვენოდეს, რადგან უკეთ თუ თესით ცხოვრებით, მწხრობ ადამიანებად მივიჩნევთ თავს და უცხოდ კი უგულウェბელს ყოფთ. צინა סרמת קולי ססקידלס גנסקידולי סאיס כריסטס פאס סוצודס רומאלס מרתליה שוופאסבליה מאגראם ישראלס זבמא מאנס פסי דאדס אנא ישראלס זבמא מס פסי גנוסזג레스 רוצא יודאס מס קאמו 30 ורצחד מאוריגדנן חולו ישו דדגא ציאשם תאוריסא מס דח קיתחמאס תווארמן מנדה כואה שנחר מפה ფრიათა ხოლო იესო ქუამას შენი ტყი და შესმენასა მას მგდა თვართასა და მოხუცებულთასა არარაი მიუგო მაშინ ქუამას პილატე არაგესმის რაოდენსა ესე შეგწამებენ შენ და არარაი მიუგო მას არცა ერთის სიტყვისათვის ვიდრემდე უკვიדתსა მთავარსა მას ფრიად იესო პილატესთან მიიღავთ როგორც ამოქალახო და ნშაულში ბრალდებული Амитомас екითხება მას пилате. "Хомар, ги ფიქრია რომ იუდველებს ზე გამეფებული ყავი?" იესო პასუხობს. "შენ ამბობ. პასუხი ყველაზე ბზნული არა დაგან არც ჰოთქვა და არც ара. არამედ რაღაც შუალედური. შენ ამბობ, მაგრამ ეს ასეც შეგვიძლია გავიგოთ. დიახ, სწორედ ისია, როგორც შენ ამბობ, და რომ მე ამას არ ვარ, მაგრამ ეს შენ ამბობ. სხვა სარაფერს პასუხობდა, რადგან ხედავდა რომ სასამართლო არასამართლიანად მიმდინარეობდა. პილატეს უკირდა უფლის ერთი მხრივ ის, რომ სიკვდეს უგულウェბელს ყოფთა, მეორე მხრივ კი ის, რომ მას როგორც ესოდენ ბრძესა და მჭერმეთყელს საშოლებახ ქონოდა თავის გასამართლებლად უამრავი რამ წარმოედგინა, მაგრამ არაფერს დაຊუხობდა და ბრალმდებელს uradoebas ara aktsedda akheden visstavlot rom araferi vilaparakot rotsa usamartlo samshavros zinashe vidgebit rata uprometi khmauri ar gamoviçiot da imsajulebistvis romlebichs chvens tavis martlebas qursar ugdeben uprometi sashelis mizezet ar viktsed kholo dgesas tsaulta chuel iqo mtavari igi da miutevis ეს ამას ერთი მწრობილი რომელიც უნებს მათ ხოლო ყანდა ვინმე მაშინ მწრობილი შესწავებული ცნობილი რომელსა ერქვა ბარაბა დავითა შეკრებულ იყვნეს იგიन्ही ქუა მათ პილატე ვინგნებავს თორთა მათ კანნი და მიგიტეონ თქვენ ბარაბა ანუ იესო რომელსახ ქოიან ქრისტე რამეთ უწოდავით არ მეც შურით მისცეს იგი პილატე ખ્રისტეს გათავისუფლებას ცდილობდა თუმცა მისი ცდილობა ჯეროვანზე სუსტი იყო ანუ ჯეროვნად მათ ჭეშმარიტების გამო უნდა შეწინააღმდეგებოდა თავიდან მან უფალს devkitა ნუ თუ არ გესმის რასაც შეწინააღმდეგოდ მოწმობენ ეს კი მისთვის devkitა რომ თუ ખ્ર ステ თავის გამართლებდა მისი გათავისუფლების საბაბი ქონოდა ხოლო როცა უფალს თავის მართლება არ სურდა વિનાდასრულებით იწოდა კიდევაც რომ გამართლებულიყო მაინც არ გაوشებდნენ, მაშინ პილატე მიზნისკენ სხვა გზით მიდის. აღნიშნულ ჩვეულებას მიმართავს და თქოს ეუბნება, თუ კი იესოს როგორც უდანაშაულოს არ უშვებთ, მაშინ როგორც ბრალდებული მაინც მიუძღვენითიგი დღესასწაოს, რადგან პილატეს როგორ შეეძლო ევარა უძარო ჯვარზე საცმელად უდანაშაულო იესოს მოითხოვენ. დამნაშავე ავაზაკსკი გაუშვებდნენ. ასე რომ, იцо და ქრისტე რომ უდანაშაულოა, მაგრამ ამას შურის გამო აკეთებს და ამ მიზეზით ეკითხება ხალხს და ამით სუსტ ადამიანად წარმოგვიდგება, რადგან სიმართლისათვის თავი საფთხეშიც უნდა ჩაეგდო. ამიტომაც, როგორც ადამიანი, რომელსაც ჭეშმარიტება დამალა, სასჯელის ღირსია. Параба нишнавс мамис ძეს, რადგან ბარ ნიშნავს ძეს. აब्बा კი მამას, ასე რომ იუდეველებმა თავიანთვის მათი მამის ეშმაკის ძე გამოითხოვეს. იესო კი ჯვარს აცვეს. ისინი ამჟამადც მათი მამის შვილთან, ანტიქრისტეს თანარიან შეკრულნი იესოს კი უარყოფენ. დავითაცა და ჯდა პილატეს საფრთხაზე და მიウлина მას ცოლman მისმანდა куамас. არარაი ძეს შენი და მართლისა მაგის კაცისაი რამეთუ მrawValue მევნომე დღეს ჩვენებით მაგისტვის ხოლოngModel თავართაცამაც და მოხუცებულთა არწმუნეს ერთსამას რათა გამოითხოვონ ბარაბა ხოლო იესო წარწყმინდონ მიუგო თავარმან მანდაქუ ამად ვინგნებას ორთა ამათთაგანე და მოგიტეო თქვენ ხოლო მას ქუეს ბარაბა ქუამატ პილატე, რაე უკვე იყო უყო იესოს რომსა ხუიან ქრისტე, ქუესმას ყოველთა ჯვარს აცუნ. ხოლო თავარマン ქუამატა რაი ბოროტი უქმნეს, ხოლო იგი ნუ მეტესად ხაღადებს და იყოდეს ჯვარს აცვენ. ვითარცა იხილა პილატე რამეთუ араსარგებს, араმეთუ ფロイზღა შფოთიქმნებს, მოითხواد წალი და დაიბანა ხელნი წინაშე რისა მის და თქვა უბრალო ვარ მესისხლისაგან მაგისისა თქვენი ხილეთ და მიუგო ყოველმანერმან და ქუეს სისხლი მაგისი ჩვენ ზედა და შვილთა ჩვენთა ზედა მაშინ მიუტევამთ ბარაბა ხოლო იესოს შოლტვითაცა და მისცა მათ რეთა ჯვარს ეცვას сако руэлია მაგრამ пилатес განსასწელმა მისი ცოლი შეაშინა сизმარ თავად პილადე კი არ ხედავს არამედ მისი ცოლი ეს შეიძლება იმიტომ მოხდა რომ თავად მისი ღირსი არ იყო ან იმიტომაც რომ თვითონ მას არ დაუჯერებდნენ არამედი ფიქრობდნენ რომ ამას მხოლოდ იესოსადმი მიкерძოების გამო ამბობსო შეიძლება сизმარი რომენა ხარ როგორც მსაჯული გაჩმებულიყო ეს сизმარი ღვთის განგებულების საქმე იყო სხათა შორის არაი მისთვის რომ მის შედეგად ისო გათავისუფლულიყო, არამედ რათა მისი წოლი შეოვნებულიყო. კითხვა: პილატემ ამის შემდეგ მაინც რატომ არ გაათავისუფლა ქრისტე? პასუხი: იმიტომ რომ მისთვის ხელისუფლების მიწაცებაში ბრალდებულის გათავისუფლება არც თუ საფრთხო იყო. სოთას შორის მას უნდა მოეთხოვა ჩვენებები მის სახებ ქრისტე თავის ირგვლივ მეომრებს ხომ არ იკრებდა ხომ არ ამზადებდა იარაღს და ხომ არ იმარაგებდა ოხრო ვერცხს ხოლო რადგან პილატე ამის მაგივრად სუსტი და მერყევი აღმოჩნდა ამის ზეzit მას არ მიეტევება რადგან როცა მას შეფწრობილი ბოროტ მოქმედი მოსთხოვეს მან მისცა ქრისტეზე კი იყითხა რავუყო იესოს და ამგვარად სასამართლოს წინამძღレვაத் თავად იუდეველები აქცია ხოლო વિનાიდან მართლიი იყო შეეძლო იგი მათი ხელიდან ძალით გამოეტაცა მსგავსად ცნობილი 1000-ის თავისა რომელსაც პავლე გამოსტაცა ბრბოს მოსიქຸດა საქმეებიდან 21 თავი 31 ჯვარსაცუნ ამობდნენ იუდეველები იმ განზრახვით რომ არა მარტო მოეკლათი gearamedi იმიტომ რომ მისთვის ბოროტ მოქმედის სახელიც მიეწერათ რადგან ჯვარი ბოროტ მოქმედის საშჯელი იყო პილატე ხელებს იმის ნიშნად იმას რომ ის სიძულვილისადგან თავისუფალია ეს ხადია სრომოსაზრებაა იმიტომ რომ მიუხვდათ იმისა რომ იესოს მართალს უწოდებდა მაინც მკვლელებს გადასცა ისინი კი მისი მკვლელებისა და სისხლისთვის საზღაურს თავის თავზე და შულებსზე იღებენ ეს საზღაური მათ მალევე მიიღეს როცა რომელებმა ისინი და მათი შულები გაჟლიტეს ფოთა შორის ებრაელები როგორც უფლის მკვლელთა შვილები მის სიცხთავიან თავზე ამჟამად ატარებენ რადგან იმის გამო რომ უფალი არ მიიღეს ყველასგან იდევნებიან და არანაირი შეწალება არ აქვს პილატა მიესო შოლტით სცემა ან მათი გულის მოსაგებად ან ამის ნიშნად რომ მანას დაადანაშაულა და რომ ისინი ახლა უკვე უდანაშაულო ადამიანს კი არ აცვამენ ჯარს არამედ დამცירებულ და სასჯელ მისჩილს ასე აღსრულდა წიასარmetყლური გამონათქამის ზურგი ჩემი მიвец გვამთა ماشინერისაგანთა მათმთა ვრისათა цаრიყანე სიესო તાזרად და შეკريبეს მისზე და ნათესავებიგი ყოველი და განზარცუესიგი და კალამინდი მეწამული შემოსესმას და შეთხზეს გვირგვინი ეკალთაგან და დაადგეს თავსამისა და ლერწამი მისეს მარჯვენისა ხელსა მისსა და მუხლი დაიდგინეს მის წინაშე ემღერდეს მას და ეთყოდეს გიხაროდენ მეუფეო ხურიათო და ხელწვიდეს მას და მოიღეს ლერწამი და წემდეს თავსამისა აქახსრულ და დავითის სიტყვა საყვედრელად უგუნურსა მიმეცმე ფსალმუნი 33 მეცხრე რადგან მეომრები მას უგუნური ადამიანებივით ეპყრობდნენ მას როგორც მეფეს პორფირის ნაცვლად კლამინდი შემოსეს სკიპტრის მაგივრად ლერწამი მისცეს სამეფო გვირგვინის ნაცვლად ეკლის გვირგვინი დაადგეს და დასაციлят მუხს იყრიდნენ მის წინაშე დაუკვიდი დამცირების ყველა სახეობა როგორ აამოქმედეს სახე ფურთხებით შეურაცხეს თავი ეკლის გვირგვინით ხელერწამით თელისხეული კლამინდით ყურები ბილწის სიტყვებით აუსეს მაგრამ მიუხვედავად იმისა ყველაფერ შეურაცყოფისთვის აკეთებდნენ შენ მაიცის გულის ხმა ყვრო თავად ქრისტეს მხრიდან ეს ყველაფერი მისი დაშვებით აღსრულდა ასე მაგალთა მეწამული კლამენდი ჩვენ სისხლით შეღებილ და მკვლელბუნებას აღნიშნავდა რომლის შესოვთ მას შეიჭდნა და განანაცლა სამყარო ეკლის გვირგვინი ამ სופლიური საზრუნავები და მომდინარე წოდებს აღნიშნოს რომელსაც ქრისტე თავისი ღთაებრიობით მოიხმარს ანუ თავი მის ღთაებრიობას ნიშნავს ლერწამი ჩვენი ხწნადი და უძლური ხორცის სახია რომელიც უფალმა მიიღო როგორც დავითი ამბობს მარჯვე ნამან უფლისამან ამამაღლამე ფსალმონიას მეშდმეთ 16 ხოლო იმით კი რომ მათი მისდამი გმობა შეიწყნარა უფალმა ევას მეშობით შემოსული გველის სისინისგან გაგვა თავისუფლა დაოდენ განკიცხეს იგი განძარცუეს მას კლამინდი იგი და შემოსეს მას თავისივე თვისივე სამოსელი და цаრიყანე იგი რაითა ჯვარსაცოან და ვითარცა გამოვიდეს იგი ნიერპოვეს კაცი ყვირინელი სახელიც სვიმონ ესე цаრიქციეს ჰაპრაკად რაითა აღიღოს ჯვარი მისი Pirwali saimakharobeli ambobs rom IESOS jvari svimos mikonda. Ioane ki mogitkhrobs rom igi tavad upals mikonda. Amidon saqiroa vipikrot rom orive versia dasashvebia. Pidan da JESOS mikonda tavisi jvari, rots aravis undo da misi tsageba. Shemde ki gzat svimoni ipoves da jvaris tsvirtva mas daavales. Shenki quratgeba ai ras miaktsia. Simoni mortchilebas nishnos. Asero ვისაც მორჩილება აქვს მას ქრისტეს ჯვარი მიაქვს. კვირინია, როგორც ხუთ ქალახის ქალაკი ნიშნავს ხუთ გზნობას, რომელ მათ ჯვარი უნდა ატაროს. და მოვიდეს ადგილისა, მას რომელსაც ჰქვიან გოლგოთა, რომელსაც თხემი საადგილი და მისცეს მას ძმარი ნაღვლით, აღზავებული და გემოირაი ხილა არა უნდა სუმის და ვითაცა ჯვარსაც უესიგი განიყვე სამოსელი მისი დაგანიგდეს წილი რათა აღესრულოს თქმულიგი წინასწარმეტყველისამიე რომელი იტყვის განიყვე სამოსელი ჩემი მათ შორის და кварცსა ჩემსა ზედაგანიგდეს წილი და სხდეს მუნდას ცვიდეს მას და დასდეს თავსამისაზე და ბრალი და წერილი esrseso მეუფე ხურიათაი ཁ്രმის ადგილი იმიტომ ეწოდებოდა რომ როგორც გადმოცემის მიხედვით მამები ამბობენ აქ ადამიი იყო დაკრძალული ეს ნიშნავს რომ როგორც ადამიანის მიერ ყველა მოვკვდით ასევე ქრისტეს მიერ უნდა გავწოცხდეთ შემდეგ ნუ შეგაშფოთებთ ის რომ מחარებლებისგან სხვადასხვა სიສמן და რომ მათ ეს სიტყვებით უფალს 나ღულიაની ძまり მიაწოდეს მარკოზის თქმით მირონიანი ღვინო იოანეს მოწმობიтки ნაღვლიანი ძまり უსუპით მიაწოდეს სხვადასხვამ სხვადასხვარამ აღასრულა როგორც ეს ჩეულები უწეს სიგო ბრბოში ხდება სადაც თითეული თავისას აკეთებს ამიტომ მოდა ვიფიქროთ რომ ერთმა ღვინო მიუტანა სხვამ კი ნაღვლიანი ძまり სიკვდილის მრავალისახეობა მაგრამ ખ્રისტე ჯვარზე ყდება რათა აკურთხოს ხედს რომლის მეშეობიცაც წყების ქეშ აღმოჩშით დააკურთხოს ყველაფერი ზეციურიც რასაც ჯვრის ზემოთა ნაწილი აღნიშნავს და მიწის ქვემოთიც რომელსაც ფეხის დასადგმელი აღნიშნავს და დედამიწის საზღურებიც როგორც აღმოსავლეთის ასევე დასავლეთის რომელსაც ჯვრის ჯვარედინი ნაწილები აღნიშნავს ამასთან ხელგაშლილია რათა ღვთის განბნეულ შვილებს მოუწოდოს და შეკრიბოს მეომრები მისი, როგორც ღარიბი და მეტი არ მქონე და მეტის არ მქონია ადამიანის თანსაცმელს იყophen, რასაც ხომახარებელი ზედ წერილს უწოდებს. მათესთან ბრალი ეწოდება, რადგანтребმა თავის გასამარცხებლად მის земო დაწერეს, რისთვისაც იყო ჯვარცმული. კერზოტკი, ჯვარცმულია როგორც იუდეველთა მეფე, ან როგორც იუდეველთა მეფობის მომტაცებელი და შფოთის თავი. амгора цитყვა მეფე მაცილის საწამებლად დაწერეს მაგრამ ამის მიუხედავად ეს მოწმობა სარწმუნოა როგორც მტრების მიერ წარმოძგენილი უფალი მართლაც მეფია რომელიც სწორედ იმისთვის მოვიდა რათა იუდეველები ეხსნა მაგრამ რადგან ხორციელმა იუდეველებმა არ მოისურეს რომ ის მეფეთ ყолоდათ ამიტომ სულიერი იუდეველების ანუ აღსარებლების მეფეთ იქცა ფინადან იუდეველი აღმსარებელს ნიშნავს. მაშინ ჯوار საცვნეს მისთანა ორნი ავაზაკნი, ერთი მარჯვენით მისა და ერთი მარცხენით. ხოლო თანაწარმა ვალნი იგი გმობდეს მას, ყრიდეს თავთა მათთა და იტყოდეს: „რომელი დახსნით დაძარსა მას და მესამესა დღესა აღაშენებთ, იხსენ თავი თვისი, უკვე თუ ზეხარღმრთისაი, გარდა მოხედ მაგIER ჯვარით“ ეგრე თუ მღერდელთ მთავარნი და ემღერდეს მწიგნობართა თანადამოხუციებлта და ფარისეველთა და იტყოდეს სხვანი აცხოვნა თავითვისი ვერ ძალოდ ცხონებად უკვე თუ მეOutputFile Israelis ai ars გარდამოხედინ აცმაგიერ ჯვარით და გურწმენეს იგი უკვე თუ ესვიდა მღერცა იხრენინ იგი უკვე თუ ნებავს იგი რამეთუ თქვა ვითარმე ზერმთისაი ars იგრძნო ხვაზაკნი იგი მის თანა ჯვარცმული აყვადრებდეს მას ქრისტეს თან ერთად ჯვარზე ორი ავაზაკსაკრავენ რათა ისიც ისეთივე ურჯულოდ ყფილიყო აღიარებული ორი ავაზაკი მაგრამ ისინი ორი ხალხის იუდეველებისა და წარმართების სახეები იყვნენ ვინაიდან ეს ორივე ხალხი თანაბრ წილად ბოროტმოქმედი იყო და ქრისტეს ერთად შეურაცხობდნენ ავაზაკების მსგავსად რომლებიც მას თავიდან ერთად შეურაცხყოფდნენ ავგрам შემდეგ ert ertmamad kanma is sheitsno da mefet agiara ametonats tkva momihsene meupalo sasupelosas sensa tsarmartma khalkhmats asevi agiara khriste kholo meori avazaki iudeveli khalkhis sakhe gmobas ganagzobda ეშმაკი ბევრ საიძულებდა რომ თქვა თუ ღვთის ძე ხარ ჯვრიდან ჩამოდიო იმ მიზნით რათა ამით მისთვის ჯვრიდან ჩამოსვლა აეძულებინა და ჯვრით საყაველთაო ცხოვნების საქმე დაერღვია მაგრამ ქრისტე სწორედაც რომ ძე ღვთისა ამიტომაც მწერს ყური არ დაუგდო რათა შენ ციცოდე რომ ადამიანებმა შენზე ცუდიც რომ იფიქრონ ეშმაკის მანქანებას არ უნდა მოусმინო ხოლო მე ქუსით ჯამიდიგან დაბნელდა ყოველი ქვეყანაი ვიდრე მეცხრე ჯამამდე და მეცხრე საოდენ ჯამსა ხმა ყო იესო ხმთა დედითა და თქვა ელი ელი ლამ საბაქთანი ესე არს ღმერთო ჩემო ღმერთო ჩემო რა ისთვის დამიტევებ მე და რომელთამემ უნდა მומרთა ესმა ესე და იტყოდეს ვითარმე ელიას უხმობს ესე Та михсеулад мир био да ერთი მათგანი და მოიღო ღრუბელი და აღავსო зმრითა და დაადგა ლერწამსა და ასუმი და მას. ხოლო strconvi იტყოდეს, აცადეთ და ვიხილოთ უკვე თუ ელიამ მოვიდეს ხსნად მისსა. Сибнеле, რომელიც машин იყო, бунебривиц ესის მიხედვით არ წარმოშობილა. როგორც ეს მაგალითად მისის бунебриви დაბნელების დროს ხდება. თوارის მე-14 დღეს დაბნელება არასოდეს ხდება. არამედ ის შეუულები მთვარის დაბადებისას ხდება. მაგრამ ქრისტეს ჯვარცმის დროს მთვარის მე-14 დღე იყო, როცა пасაქი აღესრულებოდა. აქედან გამომდინარე, სიბნელე არაბუნებრივი იყო. ამასთან ეს სიბნელე მთელს მსოფლიოში იყო და არა ერთ ქვეყანაში. მაგაზათ ეგვიპტეში სათა ცხადი ყופיლიყო რომ ຄმნილება შემოქმედის ტანჯასთანა უძნობს და რომ სინათლე იუდეველებს განუდგა ხოლო იმ იუდეველებმა რომლებიც მოითხოდნენ სასწაულზეციდან და ეახლა დაბნელებული მზეიხილონ შემდეგ ვინაიდან ადამიანი მეექვსე დღეს შეიქმნა მისი ناقოფი კი მეექვსე ჟამსი გემა ანუ რადგან ეს ჭამის საათია ამიტომ უფალი ადამიანის აღორძინებისა და მისი დაცემულების სამკურნალოდ მეექვსე დღეს და მეექვსე ჟამს მიემსწალა ხეს. წინასარმეთ ყელურ სიტყვებს ელი ელი ებრაულ ენაზე იმისニー წარმოთქვამს მაცხოვარი რათა აჩვენოს რომ ძველი აღთქმის წერილის მოწინააღმდეგე არ არის. ხოლო რაისათვის დამიტევე მე? იმის ახსანიშნავად თქვა ჭეშმარიტად ადამიანია და არა მოჩვენებით, რადგან ადამიანს როგორც ციცოცხლის მოყარეს, ბუნებრივად ციცოცხლის სურს. ამიტომ ისევე, წუხარებისა და ნაღვლიანობის შემთხვევაში, საკუთარ თავში ჩვენთვის დამახასიათებელი სიკვდილის ბუნებრივი შიში დაგვანახა. ასევე, როცა ამბობს რაისათვის დამიტევე მე? საკუთარ თავში ციცოცხლის ბუნებრივ სიყვარულს ამჟღავნებს. სადგან ის შეშまりტი ადამიანია და ჩვენი მსგავსია ყველაფერში გარდა ცოდისა. სხვათა შორის ზოგიერთებს ასე ესმოდათ რომ მაცხოვარი რომელიც იუდეველის სახით მოგewöhnინა აქ გამოხატავს შემდეგს. мамаო, რისთვის მიატოვე იუდეველი ხალხი, რომ ასეთ მძიმე ცოდვაში ჩაცვიდნენ და თავズ დაღუპვა მოაციეს. ქრისტე, როგორც იუდეველთაგან წარმომდგარი, რისთვის მიმატოვეს? амбопс нацულად რისთვის მიატოვე ჩემonatესავადნი ჩემი ერი რომ თავს ასეთი ბოროტება მოაციეს ამასთან უბრალო ადამიანებმა რომლებიც უვიცნი იყვნენ და წინასწარმეტყველებას არიცნობდნენ ეს მოწოდება ვერ გुलिस ხმა ყვეს და ფიქრობდნენ რომ ქრისტე ელიას ეძახთა წინასწარმეტყველებანი ყველა იუდეველმა არიწოდა ისევე როგორც ამჟამად ყველა ქრისტიანმა არიწის სახარება ስማრიკი იმისთვის დაალევინეს, რათა მალე მომკვდარიყო, სანამ ელიამის გამოსახსნელად მოვიდოდა. ზოგიერთი ამიტომაც ამბობდა, დაიცადე, ნახოთ, თუ მოვა ელიამი სი გამოსახსნელად, ანუ სიკვდილს ნუ დააჩქარებ, რომ გავიგოთ, შეეცევა თუ არა მას ელიამი. ხოლო ეს ყვალად ხმა ყოხმთა დიდითა და განეტევა სული. და აჰა, კрет საბმელიგი ტაძრისაი მის განიყო ორად ზეით კან ვიდრე ქვედამდე და ქვეყანაი შეიძლება და კლდენი განსქდეს და საფლავი აღეხუნეს და მრავალნი გამნი შეsetOnებულთა წმიდათანი აღდგეს და გამოვიდეს საფლავით მათით და შეამდგომად აღდგომისა მისისა შევიდეს წმიდა საქალახსა და გამოეცხადნენ მრავალთა იესო ხმამაღლა მოუწოდებს და ეგულის ხმავ ყოთ როცა რომ როცა ამბობდა ხელმწიფება მაქვს რათა სული ჩემი დავდო რითაც ჭეშმარიტებას ამბობდა აი ის სულს მართლაც თავისი ხელმწიფებით დებს ასეთი მაინც რა შეウェდრა მამას мамаო ხელთა შენტა შეავედრებს სულსა ჩემსა იმიტომ რომ სული ძალდატანებით კი არ მოუშვა არამედ ნებაყოფლობით როგორც ამას სიყვას შეავედრებ გუჩვენებს Es sitqua kidev imas nishnaws rom is susqlav miigebs ratgan rats droebita gatsemuli cheulebre ukan brundeba sigdeli chuyntvis kurtxevad iktsa soredamistvis mouzoda sigdels khmamaghla amgvarat ase rom ar moeotsodebina is ver miuakhlavdeboda saiklesio kret sabmeli shuat azarshi chamoqiduli parda iqo shinagans gareganiskan <Zum voi> ertvari kedelivit gamokhqopta <compteais> მისი gahvevit u chvena rom ak amde khalkhistvis khel miutsnomeli da ukhilavi tadzari romlis chinagani natsi li kretsabmlit iqo dafaruli imgorad damtsirebuli da ugulvebel qopili ikneba rom qela sheezleba mashe shesvla da datvaliereba zogi ertie amistaobazes sva mizes tsarmoadgens imis mikhedvit amboben gahveuli kretsabmelis julis asos gaokmebas nishnavda radgan qelaferis julis mieri romelis manamde asoebit როგორც ერთგვარი კრეთსაბმელიt იყო დაფარული, უდა განცხადებული და ყველაფერი მანამდე გაურკვეველი, ამო უხსნელი ახლა უნდა განმარტებულიყო, რაც ქრისტეზე აღსრულდა. შეიძლება იმის თქმაც, რომ როგორც იუდეველებს ჰქონდათ შეულება და ეხიათ სამოსლები ღვთის გმობის შემთხვევაში, ახლა ღვთის ტაძარმაც, რომელიც თვითონ ღვთის სიკვდილს გლოვობდა, თავისი სამოსელი ანუ კრეთსაბმელი შემოიხია. შეეძლებოდა სხვა განმარტებების წარმოქმნაც, მაგრამ ესეც საკმარისია. მაშინ სტიქიები შეიჭრენ იმის დასამოწმებლად, რომ ვნებული შემოქმედია და იმის ნიშნად, რომ საკმეთა ცრდილებების ჟამი დადგა, რადგან წერეში მიწისურა ჩაოლებრივ საკმეების შეცვლას მიუთითებს. ასე ახスル დამაში ხთვის განგებულების გადატანა იუდეველებიდან წარმართებსე. მაშინ კლდეების ანუ წარმთების გაქოვებული გულებით დაიფშვნენ ანუ გასკდნენ და ჭეშმარიტების თესლი ખ્રისტეს სიტყვები მიიღეს და წოდებისგან მომკვდარი აღდგნენ წმინდა ქალაკში ზეციერ იერუსალიმში შევიდნენ და მრავალ ფართო გზებზე მავლთ გამოეცხადნენ და მათ ეს კეთილი ცხოვრებისა და მოქცევის სახეთ იქცნენ. რადგან როცა ვინმე ხედავს რომ ნაციონები ადამიანი ჯერ ფნებებ მამოკლეს შემდეგ კი მოიქცა და წმინდა ზეციურ კალაქში შევიდა, ის ჩეულებრივ თვითონაც მას ბაძავს და ეკცევა. შენ კი შემდეგი რა მიცოდე? უფლის ჯვარცმით სიკtwilio ჟამს ყოფილი მკვდართა აღდგომა იმ სულთა განთავისუფლების შესაძებს გაუწებს რომლებიც ჯოჯოხეთში იმყოფებოდნენ. машина адгом илни мраваска моицхаднен катарисов бави оцнебат არ მოჩვენებოდაт исინი კი საგოთებს ასწაulis გამოაღდნენ და ცხადია რომ შემდეგ კლავ მოკდნენ სხვათა შორის ზოგიერთიი ფიქრობენ რომ ისინი ખ્રისტეს აღდგომისას აღდგნენ და მეორეჯერ აღარ მომკვდარან მე კი არ ვიცი ეს უნდა გुलिसხმა ყო თუ არა ხოლო ასის თავман მან და მისთანათა რომელის წვიდეს იესოს იგილესრაი ზრაიგი და რაიგი იქмна შეშინდა ფრიად და ეთყოდეს ჭეშმარიტად ზეღრმთისა იყო ესე იყვნეს მੁੰდედანიცა მრავალი რომelnის შორით ხედვიდეს რომelnის შეუდგეს იესოს გალილეაით და მსახურებდეს მას რომელიცა თანა იყო მარიამ მაგდალინელი და მარიამ მიაკობისი და იოსეს დედაი და დედაი ძეთა ზებედესთაი Ассист თავი თუმცა წარმართი იყო, მაგრამ როცა სასწაულიი ხილა მასთან ყოფებთან ერთად ირწმუნა. იუდეველები კი, რომლებსაც რジュლიეთ და წინასწარმეტყველები მოსმენილი ჰქონდათ, ურწმუნოება დარჩნენ. აი როგორია ბოროტი ურწმუნოება. აღნიშნულ მასის თავმა შემდგომში ქრისტესთვის მოწამეობრივი სიკვდილის კი მიიღო. რაც შეეხება მოვლენის مخილველ კალებს ის და შილი და მეტად თანამგზნობის ქესი სიკეთეების ჭureტით უწინარეს ყოველთასა תקება მოწაფეებს კი დაიფანტრენ ქალები კი იდგნენ და ვნებულ უფალს უცხერდნენ მხარებელი იაკობის და იოსეს დედას მარიამს ღვთისმშობელს უწოდებს ვინაიდან იაკობი და იოსე იოსების შვილები იყვნენ მისი პირველი ცოლისგან ხოლო ვინაიდან ღვთისმშობელს იოსების ცოლს უწოდებდნენ ამიტომაც სამართლიანად ეწოდებოდა დედა, ანუ მისის შილების დედი ნაცვალი. ზებედეს ძეთა დედა სალომიას ეწოდებოდა, რომლის შესახებაც ამბობენ რომ ისაც იოსების ასული იყო. დავითაცა შემოწustum მოვიდა კაცი მდიდარი არიმათიაით, სახელით იოსებ, რომელ იგიცა მოწაფე იყო ფილი იყო იესოისა. ესე მოვიდა პილატესთან გამოითხოვა გვამი იესოისი. машин пилатеу убждана мицემат gwami иги миси да царграгна иги арменаска цмидаса да дадва иги ахаса миса сафлавса რომელი გამოეკვეთა კлдыსაგან და მიაგორვა ლოდი დიდი კარსამას сафლავისასა და царვიდა иყო мун мария магдалинели და схои иги мария და схდეს цინაше сафлавса мас აკამდე იესო შეიმალებოდა ახლა კი dit საქმეს თამამად თავსიდებს რადგან გადაწყვიტა უფლის შეეულისთვის თავი გაეწირა იგი იესოს გვამს იღებს და ამით ყველა იუდეველთან ბრძოლაში ებმება პილატე მას იესოს შედარსაძლევს როგორც dit საჩუქარს რადგან გვამი ქრისტესი რომელიც მოკლეს როგორც აჯანყების მოთავე წესით დაუმარხავთ უნდა გადააგდოთ Схвача Шорисиосеებმა როგორც მდიდაрმა ადამიანმა შესაძლოა პილატეს ფულით კი მისცა, რათა შეეული მეღო და პატივით დაეკრძала. იგი ახალ საფლავში დადო, რომელშიც მანამდე არავინ დაკრძალულა. ესაც ღვთის გასაკუთრებელი განგებულებით იყო. რათა უფლის აღდგომის შემდეგ არეთქვათ რომ მის ნაცვლად სხვა მანამდე დაკრძალული მკვდარი აღდგაო. აი ამიტომაც იყო ახალი საფლავი. ამავდროულად მარიამ მაგდალინელი და სხვა მარიამ მეანოხთვის მშობელი, რომელიც ზემოთიაკობისა და იოსეს დედა და აწოდებული და ზებედეს ძეთა დედა სამნი საფლავის მოპირდაპირედ ისხდნენ და ელოდებოდნენ ჯამს, როდის დასხਰੇბოდა მტრების მრისხანება, და თასხეული გაეპატიოსნებინათ და ნესაცხებლები ეცხოთ. ესაია ამქალების შესახებ ამბობს dedani momavalni khilvisagan movedit rametu araeriars mkonebeli guliskhmis qopissa esaia tav 27 11 tskhadia guliskhmis qopis ar mkonebel ers tsirasar metqeli iudewel khalks utsodebs romlebmas upali jvarsatsves dedebs ki imisken moutsodebs ratamat ugunuri adamianebi miatovon motsikhulebis qvals dadgnen da aghdgomis shesakhs sasikharulo ambavi moutanon ხოდო ხალისაგან რომელ არ შეემდგოთ პარასკევისა შეკريبეს მუღdelt თავარნი იგი და ფარისევენი პილატესა და ხუეს უფალო მოიხსენიეთ რამეთუ მან მათ თੁਰ მან თქვა ვიდრე ცოცხალი იყო ვითარმე შეამდგომად სამისადღისა აღვდგეო. აწ უკვე ბძანე დაგკძლვა საფლავი იგი ვიდრე მესამედ დღემდე. ნუ უკვე მოვიდნენ მოწაფენი მის წინ და цаრი პარონიგი და უთხრან ერსა ვითარმე აღთგამკუდრეთი და იყოს უკანასკნელი სასთური უძრის პირველისა. ქუამად პილადე, გაქონ თქვენ დაסי, წარვედით და დაგკძლეთ ვითარცა იყით. ყალიგინი წარვიდეს და დაგკძალეს საფლავიგი და დაбеჭდეს ლოცამას დაシスა თანა შაბათს შაბათს არ უწოდებს არამედ ამბობს დღე რომელიც პარასკევს მოსთევს hineidan iudavelsa gaborotebis miხედit tu vimshelet es shabati arts qopila rjuli bdzanebda rom shabat dgres adglidan aravin dadzrulqo amasobashi ki urjulo iudavelebi rjulis mieris shekrebis naculat ਉცხੋტომელ ਪილატესთან იყريبებიან მაგრამ მიუხედავად იმისა რომ ਗაბੋਰოტებმა ისინი აიძულა ਪილატესთან მისულიყვნენ რათა საფლავი დაეცვათ ესაც ხთვის ਗანგებულებით იყო რათა აღდგომა მტრების მიერ დამოწმებით აღਸრულებულიყო რადგან საფლავი დაਲੁქეს და დაراجობდნენ ਸაინტერესოა ისიც თუ საიდან იცოდნენ იუდეველებმა როცა თქვენს რომ მესამე დღეს აღდგeboდა ამის თაობაზე უფალი ნაცლად და პირდაპირ არ ამბობდა. ამიტომ უნდა ვიფიქროთ, რომ მათეს იონას წინასახიდან გულისხმახყოს, რადგან ქრისტე ამბობდა, როგორც იონა იყო ვეშაპის მუცელში 3 დღე, მეც ვიქნები დედამიწის მუცელში. ან კიდევ ამ სიტყვებიდან და არღუეთ ესტაძარი და 3 დღეში აღვადგენ მას. მანამდე მათ ვერ გულისხმახყოს, არამედ ფიქრობდნენ, რომ ასე იუდეველთა წაძრის შესახებ ამბობს. და მას ბრალადაც უყენებდნენ. ახლა კი მიხვდნენ, რომ ის ტაძარს თავის ხეულს უწოდებდა და უკვე ეშინიათ, რადგან მისი სიკვდილის შემდეგაც თავიანთ ბოროტებას არეშებિયાન და მას მათსურს უწოდებენ. 27 თავის დასასრული.